Sevdago turistilis arhitekturuli nagebova, romelshits akhla Borjomis mkharetmtsodneobis muzeumia 1890 tsels aigo da Romanovebis sakantselario shenobas tsarmoadgenda. 1917 tsilis revolutsiis shemdeg ak adgilobrivi khelisuflebis administratsiats iqo. Eksponetebs pirvel etapze mkholod erti otakhi ekava da Borjomis satqeo muzeums tsarmoadgenda. Mas shemdeg mtliani shenoba nelnela khteba samuzeumo sivrtse. Დღესდღეობით მას უკვე 90 წლის ისტორია აქვს. ოთხი სტაციონალური განყოფილება გახლავთ. ეს არის არქეოლოგიური განყოფილება პირველ სართულზე, მეორე სართულზე გახლავთ ისტორიულ-ეთნოგრაფიული განყოფილება, იგივე ექსპოზიცია. ამავე სართულზეა მეორე სართულზევე გამოყენებითი ხელოვნების ექსპოზიცია და მესამე სართულზე მხარის ბუნების ექსპოზიცია. Muzeumis arheologiuri natsili kvis khanidan guian brinjaos khanamde ekspozitsias gulisqmobs da araert gamorcheul eksponats moitsobs. Mat shoris ert-erti mesame 1000 tsleulis beore nakhvrit datariqebuli shavat gamomtsvari svastigiani piala. Nishani mzis brunvis usasruobisa da naqopierebis simbolo iqo. Ert-erti uzvelesi svastika soret sakartvelos territoriaze aris aghmochenili. ძველი წელთაღრიცხვით მე-16 მე-14 საუკუნეებით თარიღდება მზის დისკოები, რომლებსაც წინასწარმეტყველი ქურუმი ქალები ატარებდნენ. ეს არის პერიოდი, როდესაც მეტალურგია განვითარების მაღალ საფეხურზეა. ექსპონატები მზეთამზესთან და ბორნიღელეში თვირთან არის აღმოჩენილი. ძალიან კარგად ჩანს ამ დისკოზე შუაში გამოსახული ბორჯღალოს ნიშანი, ესეც ერთ-ერთი მზის ბრუნვის და უსასრულობის სიმბოლო. და ესეთი სხვადასხვა თითოეული დისკო განსხვავდება ერთმანეთისგან ორნამენტებით, მაგრამ ყველას ჰქონდა ერთი და იგივე დანიშნულება, ეს იყო მზის კალენდარი. მე-18 საუკუნეს, მე-19 საუკუნეს მოიცავს ძირითადად მეორე სართული, რაც გვაქვს. მეორე სართული გამოყენებით ხელოვნებასა და ისტორიულ ეთნოგრაფიულ განყოფილებას მოიცავს. წარმოდგენილია რომანოვების ჭურჭელი და სხვადასხვა ქანდაკებები, რომლებიც საიმპერატორო ქარხნებშია დამზადებული. ეთნოგრაფიულ ექსპოზიციაში გამოირჩევა სამი საუკუნის დედაბოძი, რომელიც გუჯარეთის ხეობაში აღმოჩენილი და მკვეთრად ემჩნევა ბორჯღალო და სანთლის კვალი. დედაბოძი იყო მიწისა და ცის საყრდენი, იყო მთავარი საყრდენი ძელი სახლებში და ეს იყო როგორც სალოცავი ადგილი თვითონ სახლებში, წმინდა ადგილად ითვლებოდა. მესამე სართულზე მხარის ბუნების ექსპოზიციაა წარმოდგენილი. ამ განყოფილების განსაკუთრებულ ექსპონატს ერთ-ერთი მფრინავის მიერ ნაჩქარი მამონტის ეშვი და კბილი წარმოადგენს. ეშვი 48 კბილი კი 2.5 კილოგრამს იძონის. შენობას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი აქვს და რესტავრაციას საჭიროებს. მუზეუმს არ აქვს კლიმატ კონტროლისათვის საჭირო აპარატურა. ექსპოზიცია ფაქტობრივად 1987 წლის შემდეგ არ შეცვლილა. ფონსაცავში დაცული ექსპონატების ამოტანას იშვიათად ახერხებენ. თანხა, რომელიც ექსპოზიციის განახლებას ჭირდება, ისევ ჯობია გადავინახოთ, რომ მთლიანი რეაბილიტაცია ჩატარდეს. აქედან გამომდინარე ძირფესვიანი ახალი ექსპოზიციის გაკეთება თანამედროვე სტანდარტების დონეზე ვერ ხერხდება. ყოველ წლიური მოლოდინი გვაქვს იმისა, რომ გამონახავს ქვეყანა სახსრებს იმისათვის, რათა შენობას რეაბილიტაცია ჩაუტარდეს.